12 საათი 24 წუთი 55 წამი. მოგესალმებით მეგობრებო. დილო მშვიდობისა ჩვენი ოჯახი შემოგიერთა თქვენ ოჯახებში. დიახ მეგობრებო, დღეს მე და ჯაჯო მხოლოდ ორნი ვართ და მხოლოდ ორნი ვიქნებით თქვენთან ერთად და რა თქმა უნდა არაჩვეულებრივი სტუმრები შემოგიერთებიან ხოლმე. როგორ ხარ? გადასარევად, იცი როგორ გისმენდი ახლა და აი რაღაცა სუ ენერგიულად ენერგიულად დავიწყოთ დღევანდელი დღე. დღეს შაბათია. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ალბათ იცი რა დღეც არის. 5 საათზე დღეს. 5 საათს ველოდებით ყველანი სულ მოთქმელად, რადგან დღეს საქართველოს ნაკრები ეთამაშება ჩეხეთს და მოკლედ ვართ ძალიან ძალიან აღელვებულებით ამ ბედნიერები, იმიტომ რომ მე პირადად ვერ გამომდივარ იმ ემოციებისგან, რომ ჩვენი ქვეყანა ევროპის ჩემპიონატზე არის და აი ამ ფერში ვარ ისედაც და ჩემთვის უკვე ესეც ძალიან დიდი გამარჯვება არის. მიუხედავთ იმისა, რომ მე არ ვარ ძალიან დიდი კომანგი ფეხბურთის, მეც კი ჩათრეული ვარ ფეხბურთში, ისე რომ აი გული მისკდება. სხვათაშორის ერთი რამე უნდა გითხრა, სამწუხაროდ ჩვენთვის უცხოელები არიან ავტორიტეტები. ესე იგი, ვერ წარმოიდგენ რას წერენ ჩვენს ფეხბურთელებზე. როგორი თამაშეს, როგორი აი კლასიკური თამაში იყო, როგორი სამაგალითოები იყვნენ, მაგრამ აი ეს ციფრები მაინც. ციფრები მაინც, თუმცა არა უშავს რას თავარია. ძალიან მაგარი თამაში აჩვენეს ჩვენმა ბიჭებმა და ჩვენ ყველანი ძალიან ვამაყობთ მათი და დღეს კიდევ ერთხელ დაამტკიცებენ, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაგარი ნაკრები იყო. აი ფიქრიც არ მინდა. ნახე რა, ამას შენ გაცვია. ზღაპრის ბოლო კეთილია, რა თქმა უნდა და ჩვენ რატო ვართ ახლა ორნი? სად არიან ძიმა და ნანიკო? სად არიან ძიმა და ნანიკო? იცით, მე გეტყვით სადაც არიან. ახლა არიან გერმანიაში, ჰამბურგში. სწორედ ამ თამაშს უნდა დაესწრონ ორივე. ჩვენ აქ გავწირეთ ჩვენი თავები, დავრჩით და ჩემი ნანიკო ხაზარაძე ყავს ხაზზე. ჩემო ნანიკო! ნანიკო! ვაიმე! აი გუ. როგორ გეფიცები გონზე არ. მე ვარ, არ ვიცი როგორ ვარ. არც ვიცი რა შევადა რომ ეს ემოციები რაც ტრიალებს ჰამბურგში. ესეთი ვერ გავარკვე რა ქვეყანაში ვარ. სულ ქართული ხმაჩმის, სულ ვიღაცამ კოცნის, სულ ვიღაცას კოცნი ფოტოებს ვიღებთ. სულ საქართველოს დროშები ჩანს. მეც კი საქართველოს დროში დავდივარ ხალხო, მართლა გეუნებით. ეგეთი რამე მე არასდროს არსად არ მინახავს. და ნუ ღამე არ გვიძინია, ცხადია. თრალი ვითვარ მთელი ორი დღეა, იმიტომ რომ ემოციებისგან აღარ ვიცით რა გავაკეთოთ და ნახეთ, მაისურიც კი მაცვია, დღეს 10 ნომერი თამაშობ, რო იცოდეთ. ხაზარაძე 10 ნომერი, აბარა. აბა, მაგაშია მთელი საქმე. აბა შენიცი, ბევრი არ იყვირო, ბევრი არ იყვირო. პირიქი, პირიქი, ხმა არა აქვს აშკარად, ეხა ბევრი უნდა იყვიროს კიდეს. ანუ განწყობა ძალიან ქართულია, ხო, ჰამბურგში? ჰამბურგე გერმანელებიც გახდნენ ქართველები. აბსოლუტურად სხვა ტემპერამენტის ხალხი დაგხვდა და აბსოლუტურად სხვანაირები არიან. დღეს დილას მართლა გეუნები, რაღაც საოცრება ხდება. გერმანელს ხო გავს? ამ კერძეც კი საქართველოს დროშა იყო, ანუ ეს ხო ყველაზე დიდი ფლოტით გამოირჩევა აქაურობა და აი ტანკერებზეც კი საქართველოს დროშა იყო. საოცრება ხდება ხალხო. აუ ისე აი არ ვიცი როგორ, კეთილი შური არ არსებობს და ბოროტი შური, მაგრამ ნუ ფაქტია რომ ძალიან შურს და ძალიან მინდა შენთან ერთად მანდყოფნა. აი გულის გახეთქვამდე მინდა შენთან ერთად ვიყო მან და ეს ემოციები გავიზიარო, რომ რაც დღეს გელოდებათ. მე ვარ დარწმუნებული. შენი პროგნოზი როგორია დღევანდელი დღის? სხვათაშორის აი ჯაჯო ამბობდა რომ უცხელი ექსპერტები კარგად ახასიათებენ ჩვენს გუნდს. ეხლა წარმოიდგენთ რა ხდება ჰამბურგში, სუ სპეციალისტები, კომაგები, დილეტანტები, აი სუ და მართლა ძალიან კარგი გამოხმაურება აქვს ჩვენს გუნდს, როგორც სერიოზულ მეტოქეს ისე აღიქვავენ აქ ექსპერტები და რა ვიცი, გუშინისიც ნახე, რა ქვია, გუშინ ჩამოვიდა ჩვენი ნაკრები ჰამბურგში და ცხადია დამალულია ისასტუმრო, სადაც არის ამ პანიკა რო არ მოხდეს, მაგრამ გამოჟონა ხმებმა რომ ძალიან კარგი განწყობაზე არიან ბიჭები და მე დარწმუნებული ვარ, რამდენი არ ვიცით, მაგრამ აი 2-1 მინდა რომ. შენი პროგნოზი არის 2-1? ძიმა ნახე? ძიმა ნახე? ძიმა. ძიმა კი არა, დედაჩემი რო იყოს, აქ იმას ვერ ნახავ. იმდენი ქართველი დადის, ვერ ხვდები, აი სადმე ტელეფონი. აა ბოდიში. ა ესე კარგია, ესე კარგია. კარგი, ნანიკო, აღარ მინდა რომ ეხლა იმას ვქნათ, რა ქვია, დროცა გართქვათ, იმიტომ რომ აშკარად მან ძალიან ადრეა, ხო? თუ როგორ არის მან, როგორი, რომელი საათია? იცი რა, შეიძლება ძალიან ადრე არ არის ჩემთვის, მაგრამ აა ემოციური დღეებია ჰამბურგში.
ყველამ გავათენეთ ღამე, მე მგონი გერმანელებმაც კი სამუშაო საათი გაზარდეს, რაც გერმანიაში არ ხდება და მიდის საერთო რაღაცნაირი გართობა. ამიტომ ეხლა ჯერ ძინავს ჰამბურგს. აი ძიძი, მანიკო, დიდი მადლობა ხელოდების თბილისში და აბა წარმატებები ჩვენ ჩვენ საქართველოს. თუ გინდა დარჩი ჩვენთან ერთად, ძიმა! გამარჯობა. მოგესალმები. მოგესალმები. ახალი გაგვიჟდები თვალები. კარგი, პარა, კითხვა მაქვს, კითხვა ნანიკო, რატო უნდა მენახა აქ მანდერნა ხლობ თუ არა? რო იქნებ შემთხვევით შეხვდით შენ და ნანიკო? ვაი, მე გამიხარდებოდა მე რომ მენახედა რა. არა, მაგან გამი არ მიწინიაოდა, მე პირიქით გამოიძინე რომ მოემზადო. შენ გამოიძინე, ემზადები დღევანდელი დღისთვის. ნუ რა ვიცი, ჩემთვის თავარი ყველაზე ცუდი ამბავი არის რომ კიტეის შვილი არ არის ისე ამ თამაზე. დანარჩენი ეხა რაც ფაქტია რომ ძალიან ბევრი ქართველია და ეს ასეც უნდა იყოს და ეს მართლა ჩაულებრივი ამბავია, იმიტომ რომ განწყობა ბავშვებით არის ხალხი ოჯახებით ჩამოსული და აქ კარგად შეიძლება ის რომ რამხედა რამე გავაკეთეთ ჩვენ, რამხედა რამე გააკეთა საქართველოს ნაკრებმა უკვე აქ ყოფნით და ეხა ვინ არის რა არის აქ ეს ყველა აქ არის ფაქტობრივად ის ადამიანი ვისაც ვინც მოახერხა ჩამოსვლა და ძალიან დიდი ოპტიმიზმით ველოდებით მართლა, იმიტომ რომ იბძოლებს გუნდი ნამდვილად ურთულესი ამოცანის წინაშე ვდგევართ, მაგრამ მე მაინც მჯერა იმისა რომ ჩვენი გუნდი დღეს აი ესე ითამაშებს როგორც საბერძნეთთან ესეთი მობილიზებით და შეცნობების გარეშე და ნუ გარემო ფაქტია ეხლა ნუ საოცრება ხდება საქართველოს პროშებია თუ ციტყას ვერ იტყვი ქუჩაში რომ არ შეხსხეს ხუჩას ქართველი აუცილებლად მეიგონებს ეგ ამასაც ძალი არა ძალიანობაში ან მაგარი ის არის სიტუაცია და ეს არის უკვე შემდგარი ფაქტი რომ ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე ვარ და ჩვენ ვართ აი ამ დიდი საფეხბურთო ფორუმის წაწელი და გუნდებს რაც შეეხება ეგ გუშინ ესპანეთი ნიდერლანდები იყო და რავი საფრანგეთი ნიდერლანდები რა დიდი ხარისხი არ არის რა მაინდამაინც იმიტომ რომ ლიდერები ვინ სეზონები ითამაშა არ არიან ფორმაში მოდი დაღლილები არიან მოდი ესე ვთქვათ რა ვისგანაც ველოდები და იქ ჩვენ კვარაცხელიას რომ აკრიტიკებდით, გადახედონ რეალის და იმის ვარსკვლავებს, ვინ როგორ ითამაშა და რა სტატისტიკები აქვს. 0 დარტყმა, 0 პასი და ასე შემდეგ, ვიცი ყველა ხდება, ვიძეთ ლაპარაკობ ეხლა. ასე რომ რთულია. რთულია ამ სეზონის მერე ევროპის ჩემპიონატის თამაში, მაგრამ დღეს ჩვენი გუნდი დარწმუნებულია, რომ საუკეთესო თამაშს ითამაშებს მაქსიმალური მობილიზებით. გელოდებით გამარჯვებულს. ის წავედი უფრო. ბატონო? გელოდებით გამარჯვებულს. ია შენ გენაცვალე, შენ რო ჩამოსულიყავი, განდიკაპით მოიგებდი თუ ეჭელი. არა, არა, აქედანაც გითვლით ბედნიერებას. გამოაგზავნე, ხო, გამოაგზავნე, გამოაგზავნე. ბაბზავნე, ბაბზავნე. ჩვენ თავებსა და მთელ საქართველოს უსურვებ წარმატებას და აბა შენ იცი, კოცით აქედან გეხვევით ძალიან ბევრს და მალე დაგეგმები. არა, წავიგეთ, აი, წავედი, დავაწერე. კარგი, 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 კარგი. დამთავრებულია შენი სამუშაო დღე დღეს. სამუშაო დილა, კარგად, კარგად. აჰ, მე ისე მომიდაიქე. ჯდარიყავი მარტო აქ, რა მოხდებოდა? მეც მინდოდა, მაგრამ რა ვქნა? ჯდარიყავი. რატო არ დახვედი? მინდო მარტო რა დაიიყავი. რატო არ დახვედი? ეს რაღაც მინდა რომ გითხრა. გიორგი კაკაბაძე ვარ გამიშვა. დღეს. უი მე კაკაბაძეა, ნანუკაცა ეს ვინც გამომიგზავნა. ხო, აჰა, მეც გამომიგზავნა და მეც ვაკითხე დიდი მადლობა. იმიტომ დღეს ეს კაბამაცვია, შეიძლება მეც უკვე. კი, კი, შეიძლება. ნახე, დღეს არის მე გადავალ ნერვებს. კარგი. დღეს არის შაბათი. ხო, მე? 5 საათი არის თამაში. რას მელაპარაკებ მე? და რაღაც საჩუქარი მოგიტანე. მე? გავგიჟდები სასაული. ნახეთ ად რაში გავახვიე. ვინის გასაღებია? კარგი, გოგო ჯერ ეს მიიღე. ხო, შამპირდი მინდა. ათაჟერ გითხარი რომ წურიწული საჩუქარს მოგდო. მეგობრებო, მინდა შეხედოთ ამას ძველ ქართული გაზეთის გამომცემლობის მედიატორი. აი ამაში შეფუთა. შეფუთა აი ამაში. ეხლა უნდა თქვენ წინაშე გავხსნა. ანუ რასთან დაკავშირებით ჩუქნი ამ საჩუქარს? დღეს 5 საათი არის თამაში. აჰა, დღეს არის 5 საათი. ნერვიულობს, აი ყველა ნერვიულობს. ხალხო, ნერვიულობის გარდა, არა, გაშალე რა დაირია. ნერვიულობის გარდა გავუშვით დადებითი ემოციები. სხვადასხვა ფერი, სხვადასხვა. აქეთკენ არის მზესუმზირ და აქეთკენ თვითონ მზესუმზირის მარცვლები. აი ნასკი, აი ესე. დიდი მადლობა, მიყვარხარ ძალიან. აი, აქ ხარ გდია შიგნით ბინის გასაღები. კარგი, იქნება, იქნება ბინაც.
არა მე ვერ პატიობ ჩემ თავს შენ მოკლედ. მოკლედ მეკობრებო, აი ეს აფხიარულად და გადასარევად დაიწყო ჩვენი დღე, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ საქართველოს ეთამაშება ჩეხეთს და ჩვენ აუცილებლად უნდა გავიმარჯოთ და სხვაგვარად შეუძლებელიც არის, მაგრამ არც მოკლედ ძალიან კარგ ფორმაში არიან ჩვენი ბიჭები, მე თამაშს. აა ჯერ არ გადამიწყვეტია. ჯერ არ გადამიწყვეტია. სახში, კიდე ერთად შენთან ყოფნა. არა, ხო, აი მე მინდა მარტო. ადამიანს არ უყვარს სტუმრები. მე მინდა. ჩვენ გვიყვარს სამაგეროთ სტუმრები, ხო? ჩვენ ოჯახს ხო უყვარს? ჩვენ ოჯახს ხო გიყვარს? ოჯახში კი, მაგრამ ჩემთან არ. მოკლედ დღეს ჩვენი რა თქმა უნდა ჩვენი რუბრიკის დრო არის კინოლოგი ზვიად ჩიხლაზე გვერდება თავის სტუმართან ერთად გოგა გუჯაბიძესთან ერთად მოგესალმებით მეგობრებო ხო ჩემო მობრძანდით მობრძანდით არის სტუმრები მოვიდნენ ახლა ჩვენთან ეს მეგობრები კი არიან გერმანიაში და ჩვენთან გერმანიიდან ჩამოვიდა რა გერმანიიდან ჩამოვიდა ის ჯობია ხო ნახოთ ჩვენ ცოტა რაღაცა ჯობია მოგესალმებით დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად რეი გუჯაბიძე. რეი გუჯაბიძეა ჩვენთან. თუმცა ასევე თქვენი სახელი? დიმიტრი გუჯაბიძე. გუჯაბიძეების ოჯახი არის დღეს ჩვენთან ერთად და მე მაინტერესებს ზვიად დღეს რაზე ვისაუბროთ, თემა რა არის? დაახლოებით ხო თემა. ამ უნიკალურჯისე, გერმანულ ნაგაზზე, მოკლედ და კარგ პატრონებზე გუჯაბიძეების თამადობით, ხო, იმიტომ რომ იშვიათია ხოლმე რომ ამდენ ყურადღებას აქცევდნენ. ამას არა იმიტომ რომ ჩემი მეგობრები არიან, ხო, სულ აღნიშნავ ხოლმე რომ დილდადრეთკებიან, დარბენინებენ, დააყავთ და ნუ შესაბამისად კომფორტშია რეიმო. ზაღლიც ძალიან კარგია, კარგად ჩქარდება. ესეთი ჯიში საერთოდ არ არის. ჩემთვის აი როგორც აი რაღაცნაირად ჩამ ხუთეული ხო არსებობს ზაღლი? პირველ ადგილზეა ეს ჯიში. აი ხშირად არის ხოლმე შედარება, ალბათ გერმანულის პატრონსაც მოგვისმენია, მალინუა თუ გერმანულ ნაგაზი. აი ძალიან ხშირადაა, ყოველას ურჩევა აიყვანოს გერმანულ ნაგაზი. თუ მალინუა რაღაც კონკრეტულისთვის არ ჭირდებათ, ხაც მეკითხებოდნენ რომ ცოტა იმაზე ცილაპარაკე, მაგრამ ბეროთ უფრო სტაბილური ტიპები არიან, უფრო კომფორტული ტიპები არიან, უფრო აი ხო რაღაც მომენტში აი სტაბილურობას მაგით უფრო უსვო ხაც რო კი ანუ ბევრად უფრო კარგები არიან აი სამოქალაქო ცხოვრებაში გერმანული მაგაზები ხო იმიტომ რომ ესეთი გაწონასწორებულები და კარგები არიან რამდენი წლის არის აი არის 4 წლის 4 გოგოა თუ ბიჭი? ბიჭია. ბიჭია, რეიქვია. ხვადი, ხვადი. მე ხვადი. და ზუია, დღეს საუბრობთ დღეს კონკრეტული თემა რა არის? კონკრეტული ხო, გერმანული ნაგაზი სპეციფიკაცია მისი, თქვა როგორ უნდა აღზარდოთ, რა უნდა გავითვალისწინოთ, თქვა ბავშვებთან მისი ურთიერთობა. იდეალური ჯიშია ბავშვებისთვის, სხვადასხვა დოგოთერაპიისთვის იყენებენ გერმანულ ნაგაზს და ძალიან დიდი წარმატებით. და მოკლედ რა ვიცი, ვთქვათ დიმას, როგორია რეისთან ერთად ცხოვრება? ის რეჟიმი. ძალიან სახალი საძაღლია. ძალიან ერთგულია. ენერგიულია, ძლიერია. მიწევს ხოლმე. თუ გასეირნებს, თუ თვითონ გასეირნებს. მე მგონი პირიქით შენ გასეირნებს, ხო? ეგრე უფრო გამოიყურება. ის ჯვისთან როგორი ურთიერთობა ქონდა? სანამ შემოვიდოდით, საუბრობდით. ყვა დიმასთან სხვა ურთიერთობა აქვს, ოგასთან სხვა ურთიერთობა აქვს, დიმასთან სხვა ურთიერთობა აქვს და რადგან დიმა არის პატარა. გადართულია დიმაზე რომ თქვა რაღაცა რომ მოხდეს დაიცვას დიმა მის გვერდში იყოს ამას გრძნობს რომ ნუ არის პატარა და თავის ჭკუით ყველაზე მაგრად ეძმარცხება. გაწვნილია? კი, ჩემი მოსწავლე არის. იცი ამაინტერესებს, ანუ მიუხედავად ის რომ ესეთი გაწონასწორებული ჭკვიანი ჯიში არის ნამდვილად. გაწვნა საჭიროა, მაინც ექვემდებარება. კი, აუცილებელია, არა მარტო ტრენინგს, ასევე პატრონმაც უნდა ისწავლოს და გოგა ყოველთვის ჩართული იყო, იმიტომ რომ თუ პატრონმა არ შეუწყო პროცესს ხელი და დრო არ ექნება და თქვა და არავარჯიშებს, მარტო მწვრთნელი ვერაზროს ვერაფერს ვერ ხდება და ამ შემთხვევაში ძალიან ძალიან კარგი ბიჭია და ძირითადად ბზანებო გქო ხოღო ნუ წუწუნე ნუ წუწუნე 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 ტიპია და რას ნიშნავს რაღაც ეს რაღაცა გარემო რაღაცა რო არ მოწონს დადეს და წუწუნებს ხო წუწუნებს აუ წუწუნა აგე და წუწუნა კი და ეს მარტო ძირითადად ბზანებაა რომ გაჩერდის ირცხვილია ამ ხელა ძალიან ხარ წუწუნის ესმის მე მგონია რომ წუწუნა ხარ ის ისე რა მეც. დიდათ არა, მაგრამ რეიზე გვაქვს საუბარი. კიდე რა განსაკუთრებული ხასიათის შტრიხებით გამოირჩევა ჩვენი რეი? ძირითადად მართლა ეს ერთგულება და როგორ არის იცით, აი ზუიადი დიდი შომა გვაქვს ჩადებული მართლა რა, იმიტომ რომ ამდენ მიგვეღწია რაღაცნაირი თავნება ტიპია ძალიან რა, მაგრამ სულ ცდილობს რომ იყოს უფროსი, აი საერნობის დროსაც სულ წინგარბის. ნუ აი რაღაცა გაჩვენოს რომ თვითონ უფრო მთავარია, აი რაღაც ისეთი ხასიათი აქვს რა.
სხვათაშორის არასოდეს არ ვიკითხია ამდენი ხანია ეს რუბრიკა ძაღლები და სიყვარული. შეყვარებული ყავს? კი, ყავს ორი. ერთულებაზე თავს ვერ დადებს. არასოდეს არ დღეს გაქვს. ცოტა იმნაირი კაცია, მაგრამ ის ყავს. ის ყავს. ძაღლები და სიყვარული. ახალი რუბრიკის სახელი. რატო იცი, აი ეს ჯიში მყავს ნანახი ვიდეოა, სასწაული ვიდეოა. აი ეს გვერდი გვერდ ქუჩის გადაღმა ცხოვრობს ძაღლი, მოწითალო ძაღლია ჯიში, მე არ ვიცი. და არიან შეყვარებულები. და ეს დაიწყებს კმუტულს ეს გოგო. და ბიჭი ავჩარკა გადმოახტება ამ ზაბურს და ეხუტება და კოცნის როგორ იცი და სულ მგონია რომ ესეთი მოსიყვარულე ძაღლები არის. ფაპავს მეორე ძაღლი ფიგლი. ეს არის გოგო. და აუთან ვერ გავიგე, ნუ ალბათ უფრო რაღაც დაძმურისკენ აქვს, თორემ დედაშვილს ვერ დაარქვა. ის უფროსია. გოგოა ის? ბიგლის სახელია თუ ჯიში? ჯიში. ჯიში მე თან მიშვი. მერე რა ხوارნიეპარება? არა, არა. აქ ცალკე პრობლემა გვაქვს ხოლმე და დედა რა მითხარით? ხო, შეიძლება უყვარს. აი ალბათ, იმიტომ რომ იმ გაუმწარა ცხოვრება არ უშვებს სხვა ძაღლებთან სათამაშოდ და ის ძალიან კონტაქტური ტიპია. აი ძაან, რა და სულ პირდები, ბევრი წელი აქვს პირდები, რომ სადმე მარტო უნდა წავიყვანო სასეირნოთ, რომ. დედა. გული იჯერო სეირნოთ. ცოლად მაინც რა. არა. ეჩი რა მაინც. ამ ხელს სიყვარულს რანაირად უნდა შეუნდა? ხო, ძაღლებში. ძაან ერულობს ღია ძაღლების სასიყვარულო ურთიერთობა. აი როცა ესეთი გაუსაზრდელი სიცხე ებიარ კონკრეტულად აი ესეთი ჯიში და აი მსგავსი ჯიშები დიდი ძაღლები აი როგორ უნდა გავაგრილოთ ამ სიცხეში მაგალითად აი თუ ბინაში მყავს ეს ბევრი მიმართავს ხოლმე ბინაში კი რა ზოგადად გარეთ იწებენ ძაღლის გადაპარშვას გადაპარშვას ძაღლების და არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში იმიტომ რომ თვითონ ეს დიდი საფარველიც ბეჭვის თქვა და აი რეის შემთხვევაში როგორც ციცივისგან ასევე სიცხისგანაც იცავს ანუ აუცილებელი ეს ფენები ხოლმეს ამ ჯიშისთვის დამახასიათებელი ხა ჩვენ შევხედავთ ხოლმე და გონია რომ აი მე რა მაგრაც ხელა კი რა თქმა უნდა ნებისმიერ ძაღლს ხელა, იმიტომ რომ მათი ეხა სიცხე რო გაუზომოთ, ეკნება 38 ნახევარი, შეიძლება რაღაც ცოტა მეტიც ქონდეს, იმიტომ ძალიან ისეთი მაღალი ტემპერატურის მატარებლები არიან და ამ საფარველის და ბეჭვის ხარჯზე არეგულირებენ, ეხა რა თქმა უნდა, გარემო პირობები შესაძლებელია, რომ თქვა ძაღლში კონდიციონერი ოღონდ ზუსტად იქ არ უნდა იყოს, სადაც ურტყავს თვითონ კონდიციონერს, იმიტომ შეიძლება კაციოს თვითონ ვერ მიხვდება როაციებს თვითონ დაწובה იქ სადაც ყველაზე მარტო სადაც ცხილობის აქვს ცივი მართალია რომ აი თუ ცხელი აქვს როგორც შეიძლება კონდეს მშრალი წვირი, მაგრამ არ კონდეს სიცხე ჩვეულებრივი ამბავი. მე ბავშვობაში ცირას ვაკეთებდი, ესე გაგონილი მქონდა, რომ თუ მშრალი აქვს წვირი, ესე იგი რაღაცა ვერ არის კარგად და პატარა რო ვიყავი, ესე გვასველებდი ხოლმე. და უსველებდი წვირით, რომ აი რომ არც მინდოდა, რომ ცოდნოდა, რომ შეიძლება ცუდად იყოს, არა, კარგად გრძნობდა ყველაფერი, მაგრამ აი ესე ვასველებდა წვირს, ესე უსველებდი. ხო, და არ არის ეს. არ არის, ხო, შეიძლება კონდეს მშრალი წვირი და არ კონდეს პრობლემა და მოკლედ არ შეიძლება ესე ძაღლების გადაპარსვა და ძაღლები თქვენთო წადი და თქვენთო გადაიასტეთ თავები. აი ახლა ეს რო წევს და აქ არის ახლა ჩვენი ესმის ხო რასაც ვლაპარაკობთ. ჩვენი ესმი ჩვენი ამას უფრო ესმის ა განწყობა ემოცია ამას უფრო გებულობს სწორედ ასე რო ეს ლაპარაკი ესმოდეს და ანალიზი. მოი ჩვენ არ გინდა დაიჯერე რომ ძაღლებს ესმის ჩვენი ხმა და საუბარი. მე ვფიქრობ ხანდახარ რომ იციან ლაპარაკიც მაგრამ ხმას არ იღებენ რა. აი ეს ლაპარაკო თვალებით ეხო ეს ლაპარაკო რაღაცებს აკეთებს აი ნანახი მაქვს YouTube-ზე I love you-ს რა იმდენად მეტყველი თვალები აქვს ზუსტად ემოციას გამოხატავს რა ხა წეგანს გოგამბობ და სახლიდან რომ გავძიო რომ ისეთ თვალებით მიყურებს რომ აი ძალიან ისეთი საოცარი ტიპები მე ადრე გითხარი არ შემიძლია ძაღს უყურო თვალებში ისე ისეთი ისა აქვს რომ აი მაგიშებს ადამიანური გამოხედვა აქვს ა ფიქრი თუ შე აი ხლა ფიქრობს ძაღლი თუ გაშტერებული ეს თავი ეხლა არის მოსვენების რეჟიმში ნახე კომფორტულად არის ხო არავი ხელს არ უშლის და სიგრილი არის და მე რო ვითიშები ხო მოეშვა მოკლედ წირდება ძალიან ბევრი ფიზიკური დატვირთვა დატვირთვა უნდა ირბინოს ბევრი ხო მაგავითვალისინოთ კი ჯანსაღი ყובה ჯანსაღი გარემო ჯანსაღი ყובהს რას ეძახი კონკრეტულად აი ამ ჯიშის შემთხვევაში ხოლმე მისი საჭმელი მისი საჭმელი შეიძლება არ ვაჭმოდეს მისი საჭმელს და ვაჭმოდეთ ბუნებრივ საკვებს მაგრამ ის უნდა იყოს დაბალანსებული აუცილებლად არ შეიძლება ზედმეტი ტკბილი და ის რაღაცების მიცემა რაც მათ
უნებს და ამ შემთხვევაში დაბალანსებული ყובה ყველაზე იდეალური ზარმაცი ხალხისთვის, მოკლედ, ვინც მუშაობს და ვისაც დრო არ აქვს კიდე რომ მარტივია, რომ ამოვიღებთ ჩავყრეთ და ჭამს. მოკლედ, მთავარია რომ ნებისმიერ სასაც ვაჭრებთ, არა აქვს მნიშვნელობა თქვა ეს იქნება საკვები, იქნება ვიტამინი, იქნება თქვა სხვადასხვა დამხმარე საშუალებები, ყველაფერი იყოს მაქსიმალურად ხარისხიანი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი თქვა მე შეიძლება იმას რომ ძაღლი იყოს ჯამთელი და იცოცხლოს ძალიან ბებრულ და სხვათა შორის აღმოვაჩინე ერთი ძალიან მაგარი პრეპარატ დანამატი ქვია მიკროზეოგენი რომელიც ისე იგი არის რაღაცა ვულკანური ქვების არის დაფქოვენ ამას რაღაცა ზუმატებენ და მთელი ტოქსინები შხამები რაც კი ცხოვრების მანძილზე უგროვდება გამოაქვს ესე იგი არ ვიცი ამას უზი ვარ ახლა ვეძებ რა ის უნდა მოიძიო აუცილებლად და ჩვენ ხოლმე შეიძლება ჩვენც რო დაგვითა შეიძლება კარგია ჩვენც რო საძაღლებთან შეიძლება ადამიანებისთვის და მთელი ეს დაგროვებული რაც არის ყველაფერი გამოაქვს და აუცილებლად უნდა მოძებნო მოკლედ შეიძლება აი მე რომ მოძებნი ძიკი ჩემს საძაღლებს მოკლედ გაგვაგებინი აუცილებლად ერთი ბრული კითხვა უნდა დაგისვა კაცო ადრე ძველად მე უკვე შემეფერება ძველად ვაჭმევდი დამბალპულს ძლებს რაღაცა წნიანს იყვნენ ცოცხლობდ და იყვნენ გადასარევად ეს ძაღლები და ახლა რატო დაჭირდათ ამდენი ძვალი არა ჭამოთ ხრტილი გაეჭხირება ჩემი ძაღლი ყველა ფერასაც ჭამდით იმას ჭამდა სახლში ხო ნახეთ როგორ არის თუ გახსოვთ მათ ძაღლების საშუალო თქვა და ასაკი რა ასაკამდე მიდიოდნენ და ну а это сад 12 წელი. აი ქუჩის თუ ქუჩის მეტისებზია საუბარი, ისინი ნელებენ ყველაფერს, არა პრობლემა, მაგრამ ჯიშიან ძაღლებს პრობლემა აქვთ რა ამაზე. იმიტომ ისეთ ფაქიზი ტიპები არიან, ну მეტისები უფრო იმუნური სისტემა მეტი აქვს და ამიტომ არის მით უმეტეს ზვალი არ არის ძაღლისთვის საჭმელი რა. თქვენ აჭმევთ ხოლმე მაგიდიდან? არა. ეს მეორე უფრო ჭამს ხოლმე ბიგლი. აი ცოლას არ წაკცდენიათ რომ ისე? არა, კი, რაღაც უმანებს ვაძლევთ ხოლმე, მაგრამ ეს აი ზვიადისთვის არ იყოს, აი ძალიან ფაქიზი. ხო. ძნელა კიცოს ხოლმე. მოიცით მაგ ბიგ გააყოლეთ ცოლად ერთ ხელს. მაგიც არის. ნერვიულობ. თავი პირადი ცხოვრება, მისი პირადი ცხოვრება. თვითონ ავალებენ კი მაგას. ეს როგორ მაინტერესებს მე როგორ და წამო ეტაკება ამ პირად ზაღლის პირად ცხოვრება. ადამიან მოხუცობაში რო შედის თუ სექსზე ლაპარაკობთ. მიშველეთ. აი ესე დღეში ვართ მოკლედ. ზვიად, დიდი მადლობა შენ და შენ სტუმრებს, რა თქმა უნდა. გამომხედე ერთი, რეი. მოდი მაშინ ასე გავაკეთოთ, სანამ ჩვენი სეზონი დამთავრდება, მოვიყვანოთ ამის შეყვარებული ბიბლი და ამის შეყვარებული მოვიყვანოთ. ორივე ერთად. ორივე ერთად. ამბავი აკვდება და ზრია შეხა შეფერებული რომ ყველა უნდა მოიყვანო. ყველა ერთად, აი რაღაცა გავაკეთოთ. არ ვიცი, ვიქირავ თუ სამარშრუტო ტაქსი და მოვიყვანოთ ყველა. შეხა შეფერებული რომ მე აქ დავწვევი და შენ ზაღლები გადამივლიან. ხო, ამის გარეშე არ დამტოვოთ, თუ შეიძლება. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, ძალიან დიდი. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, ძალიან დიდი. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, დიდი მადლობა ზარმა. დიდი მადლობა. ზუსტად შევხვდები, ზუსტად ერთი კვირით ჩვენ რა თქმა უნდა რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდები. დიდი მადლობა, ძალიან დიდი, დიდი მადლობა, ძალიან დიდი, დიდი მადლობა. დაუბრუნდით იმედის პირდაპირ ეთერში ჩვენი ოჯახი და ჩვენ შემოგვიერთდა და ჩვენ ყველასათვის ძალიან საყვარელი ადამიანი, ექიმი, ტელეწამყვანი, ქალბატონი ნინო ნადირაძე კუზანოვა. მოგესალმები ნინო ნადირაძე კუზანოვა. როგორ ძანდები? მადლობთ, კარგად ერთი შაბათი დღე მქონდა და ისიც აღშევარგეთ. ერთი შაბათი დღე მქონდა და ისიც აღშევარგეთ და უნდა ვასაუბროთ ზაფხულზე. ზაფხულს. როგორ ატარებ ზაფხულს და მაინტერესებს როგორი ტრადიციები გაქვს? არის რამე ტრადიციები ზაფხულში, რაც გააქვს თუ თუ შრომაში ატარებ ჩვენი არ იყოს? მე უტრადიციო ქალი ხარ. უტრადიციო ქალი ხარ. რა როგორ წესი სულ მთხოვო ზაფხულში ყველაზე გამალებული მუშაობა მოხდომე. ესეთი აი შვებულება როგორც ესეთი არ ვიცი როგორ გამოიყურება და მე მგონი წელს იქნება პირველი შემთხვევა როდესაც შვილიშვილი მიმყავს ზღვაზე ჩვენს მშობლიურ ქობულეთში. რას მეუბნები რა კაი. შვილიშვილი მარტოს მიყავს? არა, არა, ჩემ ქალიშვილიც მომყობა, ხა მასეთი გმირობაც არ შემიძლია. მასეთი გმირობაც არ შემიძლია. აა, ჯერერთი უნდა გითხრა, შენი შვილიშვილი არის სასწაული, ბავშვია, კი, ბიჭია, მაგრამ ამ პერიოდში შეიძლება თქვა, ულამაზესი. კი, არის. აი პრინცი.
Оғонд. Пичта არ შეიძლება რო თქვა ლამაზიო. ხო, ну, კაცი ამბობე რო სიმპათიური არა. არა, ლამაზი, ლამაზი. აი მე ძალამაზია. ეს ერთი, მეორე. სულ მაინტერესებს ერთხელ მომიშვი შენთან სახლში. მე ვინ თქვა გულ მინდაოდა არ მომიშვი მომიშვი ნადირაძესთან. მონოლოგი მაქვს ესეთი უხდება იმ ტექსტს რაც შემდეგ უნდა გითხრა. ნინო შეუშვი სახლში. მომიშვი შენთან. აი ეს ამიტომ ეს რო ვინმე სეტყვის რომ სახლში შემომიშვი წეღან შენთან მომავალ ფეგურს უყურებ მეთქი და არ მოხვიდე. არა თავის თავიდან გამომდინარე იძახისო თვითონ რომ სტუმარი არ უყარს. სხვაც მაგრამ მეც მას ერთი ვერ არაუშავ. აი გის მე ნახე რა სწორად მიგვაც მომიშვი შენთან სახლში რომ გაცვია ცოტათი შელანძღული გაცრეცილი ხალათი რაღაცა ისეთი ჩუსტი რაღაცა აი მოჯოჯილი რო ხარ არიღლების უფორმაში რო ხარ გიორგი როცა არ უნდა დამატკი თავზე მე მასეც ვერ ვნახავ ვერ რატომ გეტყვი განა იმიტომ რომ რაღაცა ეს ჩემი სპეციალობიდან გამომდინარე აი მორიგეობებზე მწვავე პაციენტი რო შემოუყვანიათ ვაიმე ქუჩაში ცუდად გახდა და ცოტა ფორმაში არ ყოფილან აი სულ მაქვს იმისი განცდა რომ აი უცებ აი ხა ცუდად რომ გავხდე და რაღაცა მისახედი გავხდე უნდა ვიყო ფორმაში და ვაიმე ძილში თუ გავიპარე და ამიტომ ხამეც წევარ კლეოპატრას გავგიშდები ახლა ხამეც კლეოპატრას შესაბამისად მინდა გითხრა რომ ხამე კიდევ უფრო კლეოპატრას ავითვარ იმიტომ რომ უფრო მეტად ვერ აკონტროლებ თავს და აი გარდაცვალებული რომ მიპოვო ლამაზი რომ ვიყო აი მე ღმერთმა დაგიფაროს კიდე ძალიან დიდი ხანი 100 წლის შემდეგ ანუ არა მე ხმა არ მომ არა იყოს 100 წლის მერე მაგრამ ლამაზი ლამაზად ხო აი ეხლა ნახე პერიოდი არის რომ აი საცხები მზის დასაცავი მზისგან დამცავი ეს სწორად ვამბობ აი კიდე რა ქვია იმას რომ ისხავენ ირუჯებიან ავტოზაგარი ავტოზაგარი ავტორუჯი ავტორუჯი აი ამეებისთვის არის წლი თუ ეს შენთვის არა ყოველდღიური ცხოვრებაში მე ძალიან ცირე რაოდენობით კოსმეტიკას ვიყენებ ცუდია რომ არ იშვიათად ვიყენებ აი იგივე დამცავ საშუალებებს მაკუთხით ცოტა მოვიკოჭრებ იმიტომ რომ ეს ამდენ წაიში მოიშორე რაღაც აი ყოველდღიურად არც ტონალური კრემი არაფერი ტუში მიყვარს და პომადა ისიც დილით ერთხელ წავისმავ და შემომეჭმება ესეთ ყოველდღიური უფრო სატელევიზიო სივრცეში მიწევს ეს მაკიაჟი და ისე არა არ არის მოსაბეზრებელი რა აი სულ აი ისე მაინც გაგეწეწოს ეს თმები. აი ჭამაკ ბეზდება. არა. ხო, ასეა, ჩემთვის ეს იმდენად ცხოვრების ნაწილია, რომ ვიყო აი ფორმა. მე მოვიჩლაჩები, რაღაცნაირად ყველაფერს მოჩლაჩული გავაკეთებ და ადამიანი, რომელიც თავის თავს არ უყურებს და თავის თავს არ უვლის და თავის თავს ვერ ხედავს, სხვას როგორ მოუვლის და მიხედავს, მითხარი? კარგი მაგალითია. ეხლა სანაპიროზე ჩახვალ მიიღებ რუჯს. კი, მიუხედავთ იმისა, რომ ვიცი რომ რუჯი სასტიკად არ ვარ გადაჯამთელობისთვის არანაირად არ არის კარგი. მე ძალიან მიყვარს რუჯი და ვერ ვამბობ ესეთ რაღაცაზე ვარს როგორც არის რუჯი, თუმცა უკვე ახალგაზრდობაში რასაც ვაკეთებდი რომ სანამ არ გამოვცხვებოდი და ბოლოს ხივი არ ჩაესვენებოდა ვიყავი ხოლმე ძის გულზე უკვე ასეთ რაღაცებს არ ვაკეთებ. ანუ ესე იგი მაინც იცავ იმ წესებს ხო უფრო ნაკლებად 12-ამდე და მე არა ანუ საათების რაოდენობა შევამცირე რაც შემიძლია ჩემთან უფლება მივცემ ზეზე ვიყო. ისე არ არის რთული ექიმი ხარ თან შენ ყველაფერი როიცი, აი ყველა მიმართულებით. იცი რომ არ შეიძლება რომ ჭამო ესა თუ ის რაღაცა, მაგრამ მოგინდა ან დედა ხარ შვილი ჭამს ისეთ რამეს, ან ბავშვი. აი არ სულ მგონია რომ მუდმივად დაძაბული ხარ ამ კუთხით. არა, დაძაბული არ ვარ, უბრალოდ მე არ მაქვს საკვების ფეტიში, არ ვარ გადაგიჟებული რაღაცა ჭამო. უბრალოდ მე გემრიელი საჭმელი რა თქმა უნდა მიყვარს და მე თვითონაც კარგი მზარეული ვარ, მაგრამ ვთვლი რომ გადაჭარბებული კვება იმთხელა დისკომფორტია და იმხელა ზიანი შეიძლება მოგაყენოს, რომ ნამდვილად არ ღირს შენი ორგანიზმი გაწირო ჭარბი კვებისგან.
გამო. Რაც არ უნდა მოგწონდეს, ტკბილს ძალიან ცოტა შვამ იშვიათად. Და მე იმდენად მიყვარს, როდესაც გავიხდი და ვარ ფორმაში, თუნდაც საცურაო კოსტუმში მიყვარს, როდესაც ყველა ჩემს 42 ტანსაცმელში ვეტევი და ასე შემდეგ, ვერ გავცვლი აი ამ მხარეს იმისთვის, რომ აი დავშდე და კარგად გამოვიკვება. ვისთვის რა არის პრიორიტეტი? ვისთვის რა არის პრიორიტეტი? ზოგს მაგალითად გემრიელის ყובה ურჩემია, სულ არა ინტერესებს ჩაეტება თუ არა იმ ეს ზომა ტანსაცმელში. ხომ მიხვდი? Да, მე ამიტომ მე ყოველ დღე ვარჯიშობ. ყოველ დღე სულ დღეს არ ჩავაგდებ რომ არ ვივარჯიშო. აი, ღამის 2 საათიც რო იყოს და იმ დროს შევედი სახში, ვივარჯიშებ და ისე დავწვებ. იცი რა, გუგა ამბობდა რომ ვიღაცა მკითხა რომ ეს გამოძახებული ხშირად იძახებთ საჭმელებსო და ესე იგი იმის საშუალება არ მომეცა რომ გამოვიძახოთ ნინო იმდეც საჭმელს აკეთებსო და ხლა ფიქრობ. როდის ასწრებ ამ საჭმლის კეთებას კიდე ანუ აი წუებს იტყუება. აი ხა მოიგონე ხო ამ ზამებს აი ხა დააცხო. დააცხო. მიგეწვა. ვერ გამოიძახა გუგამ ვერაფერი ამ ვერაფერი იმიტომ რომ საქ ჩალაგებულიო. მართლა ძალიან მაგარი მზარეული მაგრამ ეგ ვიცი მაგრამ აკეთე? ისე თქვა დღესასწაულებს. კი, მინდება ხოლმე თუ აი საბალდებულო? არა, მინდება რა, ჩემ შვილებს ისე უყვარ ჩემი გაკეთებული საჭმელი, რომ ხანდახან ამ დღესასწაულს უწყობ ხოლმე. ენატრება. ბავშვებს ამბობენ. ცა ყოველ დღე რაღაცას აკეთებ, იმას მე რა გიფასებ. რა თქმა უნდა. ყოველდღე რუტინას იღებს ყველა ადამიანი. აი სულ ადამიანს რო უკეთო, სულ რაღაცას უკეთებ, უკეთებ კარგ საქმეს ყოველ დღე, რაც არ უნდა გადასარვის, აი გადაყევი ზეთ. ერთ დღესაც რო არ გაუკეთო, всё, ყველაფერი რატო ვიხმარე სიტყვა. მოკლედ ყველაფერი არის ჩაყრილი წყალში. და შენ როდესაც ამას ყველაფერს ფასადებ და რაღაცა პერიოდულობა გააქვს აი ამ სიკეთის კეთების თუნდაც. ზეიმიც მოდის. ზეიმიც მოდის. ხვანაირად ტერი ხდები. ნამდვილად ასეა. კი, მართლა ასე არის. Ну, რაღაც კუთხე. Ану, ეს მე გამოვცადე ჩემთავს და მე მივედი ამ დასკვნამდე, რომ რაღაცა ყოველ დღე რო ცდილობ ადამიანებს ასეანო გაუკეთო რაღაცა, რაღაცა ეს იღებენ როგორც წესი, რომ ეს უნდა გასვლა რაღაც ღირებულებების ისტორია, ხო? აა მე რა, ერთ დღესაც რო აღარ გააკეთებ, რატო არ აკეთებ? ეგრევე ტრატხარ გამოცხადებული და ამას ფასრომადებ და სადღესასწაულო სახეს აძლევ, ამას ხდება მთელი ტაში ზარზეიმი და მადლობები კი. მე მაინტერესებს. განა ის არ მინდა ყოველდღიურად ადამიანებს გადავყვე, უბრალოდ ძალიან ცუდად გიტრიალდება ეს ცხოვრებაში. მე მაინტერესებს როგორი ბებია ნინო. ხო, აი ბებია, აი უყოფაქცევო ბებია ყველა. აი მაინც რაში გამოიხატა. რაში გამოიხატა? ყველაფერში ჩემი შვილი შვილია თავარი პირველი. აღარც შვილები მიყვარს, აღარც ქმარი, აღარც ოჯახი, არავინ აღარ მიყვარს, მარტო ეს მიყვარს. რა საუბრობ? ისდები ხო? დაფრე. ელაპარაკები ხოლმე? კი, უხსნი ყოველ დღეში 50 ჯერ სიყვარულს, უხსნი და იმანაც იცის და ჩვენ გვიყვარს ერთმანეთი. დატოვების ამბავი როგორ არის? იტოვე. გადასარევად სულ ყოველთვის კი, რა თქმა უნდა. ანუ ჩართული ხარ 100%-ით? აბსოლუტურად. პირველი სამი თვე ყველა ღამე ვუთიე. მე გამომაგდობა აი ამ რომ დედავ დაბერდებიო შენო ასე. იმიტომ ეს გადაქანებული მივდიოდი დილით სამსახურში, 3 საათში ერთხელ უნდა. ეს შენი სურვილით ხდებოდა, თან შენ შულს ეხმარებოდი და თან ამ სიამოვნებას იღებდი, მიუხედავად რომ ათენე. კი. აი სანატრელი ბებია. რასაოცარია. ამ დროს ისეთი ბებიები, აი ესეთი ტიპაჟის გოგოები ქალს არ გეტყვი. ხო, მე რატო ხ ნახევარ საუკუნეს გადავწე ხო 51 წლის ვარ. მართლა? ა ვიტომ არიცის ხმა. კარგი რა, შემაცხადებინე ხო. ხო, ნუ რატო იცხადებ ხა არის, ჩემ დაბადებას ყავს უამრავი მოწმე, კლასელები ისე რა საყოველ სხვა გავწყვეტ. არა, აი მე რო ვიცხადებ ეგ მომწოს. შენზე ვარ 10 წლით დიდი. მართლა? ვიცოთ. აა რა მინდა იცი კითხო? კითხო კი არა, თან ვიტყვი ეს. თან დაადასტურო ხო? ხო, დაადასტურო. აა შენ სიკეთეზე დადის ლეგენდები. ოღონდ მართლა. აა ორჯერ დაგირეკე, ორჯერ ქუჩაში გამაჩერა ორმა ქალმა და ნინო ნადირაძეს დიდი მადლობა გადაუხადეო. არც ახელი მითხრეს, არც გვარი და რა მოხდა მეთქი? ისეთი დახმარება გაგვიწიაო. Ну, პაციენტი.
იცი რა მინდა, აგერ ეხლა სახალხოდ გეუბნები, შეიძლება გვიყურებენ და ძალიან მიხარია რომ ასეთი ხარ. არ არის შემაწუხებელი და დამღლელი ის რომ 1000 გაუკეთებ და ის ერთი მერე ცუდებს იტყვის ყურმოკრულს. აი რა შეგრძნე? მიეჩვიე? ანუ ამის გამო რომ ვიღაცა ვერ დავეხმარე და ну ყოველ ყოვლის შემძრე ხო არ ვარ, თუმცა ძალიან ბევრს გონია რომ მე ვარ ყოვლის შემძრე. განა იმიტომ რომ მართლა რაღაცა ყველაფერი შემიძლია უბრალოდ მე თუ რაღაცის გაკეთება ვიღაცისთვის შემიძლია, მირჩევნია ეს გავაკეთო და მერე მადლობაც არ მითხეს და საერთოდ დამავიწყდება არც ფიქრობ, ვიდრე აი ის უფრო შემაწუხებს რომ მე ამის გაკეთება შემეძლო და არ გავაკეთე დავიკიდე ფეხებზე. აი ეს უფრო შემაწუხებს, ამიტომ ეს მომენტი მაქვს და ის რომ ვიღაცა გამლანცხა, ეს არანაირად ჩემზე არ მოქმედებს იმის რომ ისე გავაგრძელო იმ 99%-ისთვის დახმარება, ანუ რაც შემიძლია. თუ გავიხსენებ, თუ ვიღაცას ვერ დავეხმა, არ დავეხმარე, ეს არ იყო არ, ეს იყო ვერ. ვერ, ხო? ვერ. არასოდეს არ დავეხმარე არ ყოფილა. მტერი იყო თუ მოყარე იყო, თუ ის ჩემს შესაძლებლობაში იყო რომ მას დავხმარებოდი, მე ყოველთვის ცდელობა არ დამეკლია. ეს ნამდვილად ღმერთის წინაშე მაგას დავიფიცებ. რა მინდა იცი? აუცილებლად უნდა კითხო შენს გადაცემაზე, დღევანდელი და ბოლოს მინდა. კაი, კაი, ბოლოს ეგ ბოლოს. დღევანდელ დღეს ეგ თხოთნუ და მელაპარაკებ, აი გავიხსენებ შემეკუმშებაგული, გავიხსენებ შემეკუმშებაგული. აღარ შემილია სიბერეში, ვეღარ უძლებ ამ სტრესებს, ვახ. და დღევანდელ დღეზე რას ეკითხ, რას ეკითხებოდი წერან, რას ამბობდი? რას ვეკითხებოდი და მე გადაცემა, იმუნიტეტი აუცილებლად უნდა კითხრა. მე ვიყავი სტუმრად ბავშვებთან ერთად. მეც ვიყავი ერთხელ და ესე იგი გადაცემა რომელმაც გასვლისთანავე აკრიფა რეიტინგი და შენს პროდიუსერს მოვიკითხავ აქედან დიდი ამბით და დიდი სიყვარულით თომას და მითხარი 1-2 სიტყვა როგორ აკეთებთ? ანუ იმდენად ზუსტად გაგვთ გაწერილი რომ მაყურებელს ის კი არა რომ გადაცემას უყურებს. ხო, გონია რომ ეკითხა ხარ ვისწავლობს შემეცნებითი და სწორი გადაცემა. რა მომიყევი ცოტა. შეიძლება უფრო შოუს ფორმა რო გქონოდა და კიდე უფრო მეტი რეიტინგი ქონოდა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ან პირიქით, არა უბრალოდ რო ვადარებ სხვა გადაცემებს, რომელსაც უფრო შოუს ფორმა აქვს, სამეცნიერო გადაცემა და ბევრად უკანარიან ასე ვთქვა ციფრებით, ხვდები რომ ალბათ მაყურებელი უფრო მოწურებულია რეალურ კითხვას, რეალურ პასუხს და ამიტომ ყველანაირად ვცდილობ რომ მაქსიმალური ინფორმაცია მივაწოდო მაყურებელს, რაც მათ აინტერესებს კონკრეტულად ამ თემასთან დაკავშირებით და რაღაცა მედიატორი ვარ ხოლმე პაციენტების კითხვასა და აი სტუმრებს შორის და ყოველთვის ახლა გადაცემის მსვლელობის დროს არ ჩანს ის იჭრება ხო ყველა პასუხი ხელმეორედ ვამეორებიებ ხოლმე რომ გამარტივეთ პასუხი რომ ადამიანებმა გაიგონ. ახლა სამთო ინჟინერიაზე რომ გესაუბროთ, ინჟინერი თავისი ტერმინები თქვენ ხო ვერ გაიგეთ, ასევე ყველა არ არის ვალდებული რომ იყოს ექიმი და სამეცნიერო ტერმინოლოგიით შენ დააბნიო შეიძლება მაყურებელი. ამიტომ ყოველთვის ვაწყვეტინებ ხოლმე და ვეუბნები რომ აი მარტივად რაც შეიძლება მარტივად რომ ადამიანმა გაიგოს რას ვესაუბრებ, თვითონ რომ მოხვედი, ისაუბრე, წახვედი, არა რომ დამთავრდება გადაცემა, მაყურებლის თავში უნდა დარჩეს 3-4 მისთვის მინიმუმ 3-4 მისთვის აუცილებელი პასუხი და პრობლემის გადაჭრის გზა. შესაბამისად, ეს არის ჩემთვის გადაცემაში ყველაზე მთავარი, რომ ეს არ იყოს გადაცემა უბრალოდ ყველა უყურე და ჩაიარა. არა, ტერმინოლოგიებით საუბარი, რომელიც არავის არ ესმის. მარტო ტერმინოლოგიაც ერთია, მე აი მედიცინა არ არის შოუ, მედიცინა არის ყველა ადამიანის ტკივილი, წუხილი, იმიტომ რომ არ მეგულება ადამიანი იშვიათი გამონაკლისის გარდა, რომელსაც ერთხელ მაინც არ შექმნია ესა თუ ის სამეცნიერო პრობლემა. ამიტომ სანამ ჯამთელი ხარ, ამას ყველაფერს ისე უყურებ, მაგრამ როდესაც შენ გაწუხებს რაღაცა, ის უკვე შენც აღარ არის შოუ, ის აღარ არის უკვე სანახაობა, შენ გაინტერესებს შენ კონკრეტულ კითხვაზე კონკრეტული პასუხი. ამიტომ შეიძლება რისკიც იყოს, რომ ჩვენ აი ამ ძალიან სერიოზულად მივუდექით ამ საქმეს და სერიოზული ფორმატით გავაკეთეთ ეს გადაცემა და იყო რისკი, რომ შეიძლებოდა რახან სატელევიზიო გადაცემა იყოს, რომ თუ იქ არ იქნებოდა შოუ, ამას მაყურებელი არ იქნებოდა. თომა როგორია? მალა
აკმაძე, თქვენი მთავარი პროდიუსერი. თომა ძალიან ყოჩაღი ბიჭია, ძალიან ყოჩაღი ბიჭია. ყოჩახ თომას ჯერ მემიძლებს. ხო, იმიტომ რომ მე ცოტა ავიმარყო, მე რაღაცა თუ არ მომწოს, იმიტომ რომ ჩემსა და თომას შორის არის, რომ თომა არის ზუსტად ტელევიზიონში კი. რომ ის ცდილობს რომ მაინც რაღაც ვიზუალური ეფექტებით მიაქედან ჩემს სამედიცინო საწყობი და სულ არ ხომ მე ამ ჭიდილში თომ არის ძალიან მაგარი ბიჭი ამრიტასაც მინდა მადლობა გადავხოთ ძალიან კარგი ძალიან კარგი გუნდია ამ კუთხით და გიორგი ჩიჩუა ჩემი თანაწამყვანი რომელიც ესე იგი რომელთანაც მე მეგობრობ ძალიან ბევრი წელია ინსტიტუტიდან ჯერ კიდევ და ისე მიკვირს რომ აი გიორგი შენარჩუნებული აქვს ეს სტუდენტური ბავშვური სიხალასე. ხო. ძალიან დიდი ხანი ესეთი ურთიერთობა აღარ მქონდა სანამ გადაცემა ახლა ქეთუშას განსულ კი ესე შეხვედრით და რაღაც მაგრამ მაინც მეკვირდა რომ მობერდა ეგეც ჩემსავი და რაღაც გადარბა ისუდა არაფერი ისეთი ის არის სიცოცხლის მოყვარული ისეთი წამოხდება ხან პაპერს ამოიცმებს ხა ანუ არ ეს არება ისეთი ხალისიანია და უცებ თავი მგონია ხოლმე გიორგის გვერდით რაღაცა 80 წლის რაღაცა ისეთი საოცარი ტანდემი ხარ საოცარი ისე ძალიან კარგია როდესაც ესეთი მაღალი დონის პროფესიონალთან ერთად რომელსაც თან ენაც უჭრის და თანაც არ ეს არება, გესმის ხმოხტეს, კაი იქცეს ხო და გიორგი შენი ჯერ ხეთ მე წამოხტომები არ შემიძლია. გიორგი მოკლედ აი მართლა ჯაჯომ კარგად თქვა რომ აი ძალიან კარგი ტანდემი ხარ და როდესაც ეს ქიმია არის ხოლმე წამყვანებს შორის კიდე უფრო მეტად ყურებადია ხოლმე გადაცემები. კი და ის მომენტი რომ ჩვენ არასოდეს ერთმანეთს არ ვუხტებით საუბარში, ზუსტად ვიცი მესად გავჩუმდე გიორგი მსად გააგზელოს და თქვენც გადასარევი ტანდემი. ასაკს პატივიდაც ე ჭაღარას პატივი. ჩემი შეყვარებულია და აქ უკვე ასაკს აღარ აქვს მნიშვნელობა გესმის აქ სხვა იცი რა მინდა და ამიტომ მადლობა გიორგის მის ამ აი საერთოდ დისკომფორტია მას გადაცემის ჩაწერის დროს საერთოდ იმდენად უნისონში მოგმედებთ ეგ გადასარევი მოკლედ ესე იგი წარმოიდგინე მანონი არ დაგვავიწყეს ოქროაშვილი იცი მანონის რატო არ ვახსენებ მანონი ხომ შენია და ასე მგონია რომ მანონი რომ ვახსენო შენ გაგისკდება ეჭვიანობის ბუშტი არა არა ვარ ეჭვიანი ოღონდ მართლა იმდენად მიხარ არია რომ ჩემთანაც მუშაობს თქვენთანაც მუშაობს მაინც ვერ აღგვიქვამ შენს იქით არ აქვს გესმის აღმარო სხვაები ვარსებით ორ სიტყვას ვიტყვი აი 11 წელია გადაცემა მიდის და ფიქრებში ხო მაგ ხოლმე აი რა ჩავწერეთ არ დამავიწყდეს ეს ამოვიღოთ ეს ამოვიღოთ ეს დავტოვოთ ამას გაუსვათ ხაზი და რო ვნახულობ გადაცემას ყველაფერი გაკეთებულია აი მანონის შეუძლია იმდენად მიცნობს იცის რა უნდა გააკეთოს საოცარი და ეხლა მოვაყოლებ ამასაც მანონის შვილი ლექსო ოდიკაძე წასულია გერმანიაში ფეხბურთის საყურებლად და არის საოცარი თბილისი იქ არის ჩვენ და ჩვენ სამის გარდა ჩვენ სამის გარდა მაგრამ ჩვენი ოპერატორების გარდა შეიძლება ჩვენზე დიდი გულშემატკივრები არც იყვნენ ისინი შენი განწყობა ცოტა რო გითხრა ვიცი რომ არ გიდამაზე საუბარი მაგრამ მაინც უცაცე სადა ხარ სადა ვარ და აი შეერთებული ვარ კოსმოსში თან ვაგზავნი ლოცვებს რა ვიცი მაპატიებ წევლეის თურქები მაგრამ ვერ ვერ ახა 80 მილიონი ჩემ საწინააღმდეგოთი წევლებოდა აქეთ და რაღაცაში მაინც გადავჯავნე ჩვენებმა საოცარი თამაშია ჩვენეს თელი უცხო ეცი საოცარი აი ყველა როგორ აქებს როგორ ითამაშეს რასასწაული მაგრამ ეს ციფრები ჩაბაციბდი ამ ციფრებს ჩვენ გავიმარჯვებთ იცი მე ვთვლი რომ ჩვენ უკვე ვართ გამარჯვებულები ეს პატარა ქვეყანა რომელსაც ყავს უამრავი მტერი მტრების ირგვლივ ვართ ასე ვთქვა ოკუპირებულები ვართ. ძალიან ბევრი წინააღმდეგობა გვხვდება მთელი საუკუნეების მანძილზე, ათასწლეულების მანძილზე, მაგრამ ჩვენ მაინც ვართ დედამიწაზე და უზარმაზარი ერები ვერ ახერხებენ იმას, რასაც ვახერხებთ ეს ერთი მუჭა ხალხი აი ამ
ძალიან ლამაზ ადგილზე დედამიწის და ჩვენ ყოველთვის ჩვენ ხმამაღალ სიტყვას ვამბობთ აი ამდენ 8 მილიარდ მოსახლეობაში. ეს ხომ არის რაღაცა ფენომენი და ის რომ საქართველოს ნაკრები არის ევროპის ჩემპიონატზე ეს არის უკვე გამარჯვება. ყოველთვის ყველაზე მწვავე კრიტიკოსები არიან ის ადამიანები რომელთაც თავად არაფერი გაუკეთებია ცხოვრებაში. უსაქმური ადამიანები. იმიტომ რომ ადამიანს რომელსაც თვითონ რაღაცა შრომის ფასად რაღაცა აქვს მოპოვებული და გაკეთებული ვერას ეს ვერ გაწირავს სხვა ადამიანს სხვის შრომას გასალანძღად და მით უმეტეს იმ ბიჭებისას რომლებიც დღეს ჩვენ წარმოგვადგენენ ევროპაში და მსოფლიოში და ამიტომ ძალიან დიდი სიყვარული მინდა მათ გავუგზავნო წარმატება მინდა ვუსურვო და აი მე არ ვიცი არც არ პროგნოზს ვაკეთებ არაფერს ვარ აკეთებ აი ჩუმა თუ არ გაყურსული ჩუმა თუ ვიჩდები რომ აი ღმერთო გადმოგხედე და რაღაცა გაახარე ჩვენი გულები და იმ ბიჭებს დაუფასე ის უზარმაზარი შრომა რაც მათ ჩადეს რომ იქამდე მისულიყვნენ აი ან რაღაცა სათითაო თითო ფეხბურთელის ან ვიღაცის გამოყოფას რო აკეთებენ ფეხბურთი არის აბსოლუტურად გუნდური მუშაობა ეს ყველა აი ეგ გუნდის ექიმიდან და რა ვიცი კარის კაციდან და ზარეულიდან დაწყებული იქ ყველა გოლი თუ არ მუშაობს სურო ის იყო ხა პელე არაფერი არ გამოგივა შესაბამისად ყველა იმ ადამიანს ძალიან დიდი მადლობა რომ ასეთ სიხარულს ჩუქნიან რომ დღეს ისინი იქ არიან და იმედი მაქვს რომ ეს სიხარული კიდევ და კიდევ უფრო გაიზრდება გამრავლდება და წინ საქართველოს. წინ საქართველოს ჩვენ ამაყები ნამდვილად რომ ესეთ საოცარი ბიჭები გყავს. დიდი მადლობა ჩვენს არაჩეულებრივ ძალიან კარგ ნინო ნადირაძეს რომ იყო ჩვენი სტუმარი და ის მოვიდა ჩვენთან შაბათი დღე წავარდა და მოვიდა. არა ჩაიდინეთ ის პროდიუსერებს კი არ დაარეკა იცოდა რომ წკისმული შაბათს გეხოწები და ამა თვითონ დაარეკა იცოდა რომ ვარს. არასოდეს არ მეტყვი და ვერასოდეს და ესეთი ეშმაკობა. დიდი მადლობა შენ ამისთვის ძალიან გვიყვარხარ. კოცნით მე ძალიან მიყვარხარ. ჩვენ რა თქმა უნდა რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდები და ჯაჯოს უნდა თქვას რეკლამა ვა თქვას. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავდივართ. რეკლამა. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. როგორი გაცხლებო აი გაბრაზ და კი რაღაცაზე მაგრამ ნუ ახლა ვერ გავაგრძელებ ესეთი გაბრაზება ვიცი მოკლედ ახლა ჩვენს ეთერში ჩვენ ოჯახში ჩვენი საყვარელი რუბრიკის დროა shopping with dali და dali შემოგვიერთდება რომელსაც დარწმუნებული ვარ რომ ფანტასტიკური ლუქი აქვს დღეს შერჩეული dali-ს ვთხოვოთ რომ შემოვიდეს ჩვენთან სტუდიაში და სანამ შემოვა გეტყვით იმას რომ ძალიან საინტერესო დღე არის დღეს dali-ს рубрикаში და ჩვენ ოჯახში. დალი მოგესალმები. გამარჯობა. დალი. როგორ ახართ? როგორ? დალი საოცრება, დალი ახალ სტილში, დალი ბრიჯი ქვია. ბრიჯი ახალი არის ხო? ხო, მე მიყვარს რა ვქნა, ყველაფერი, რაც აი ყველანაირი სტილი და ხალხი ყოველთვის არის საინტერესო, როცა ყველანაირი სტილს იდგებს. ნამდვილად ასე. როგორ ახართ? დიდი მადლობა. ჩვენ ძალიან და დღეს რაღაც განსაკუთრებული დღეა და განსაკუთრებული ამბავი ხდება ჩვენს ოჯახში. ასე რომ მე და shopping with dali და ნავნემ გადავწყვიტეთ რომ გავაკეთოთ ესეთი ექსპერიმენტები რამდენიმე, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება ყოველკვირეული, იქნება ნუ სეზონზე რამდენიმე აუცილებლად. ვაცხადებთ ხომ ესეთ ინტერაქტივს Facebook-ზე და გამარჯვებული ხდება ჩვენი აი შემთხვევითობის პრინციპით, რა თქმა უნდა. და გამარჯვებული ვაცმევთ ჩემი დანახულით ნავნე და საჩუქრად გადასცემს ის, რასაც მოიგებს. რა გადასცემს? დღევანდელი გმირიც ყავს. დღევანდელი გმირიც ყავს და ეხლა მინდა რომ ნახოთ სიუჟეტი. და შემდეგ მოვიწევ ჩვენს გმირს უკვე საბოლოო შედეგით ნახავთ სტუდიაში. და ჩავთოთ, ნახოთ სიუჟეტი და დაბრუნდეთ. სიუჟეტი. დადგა დრო, რომ აღვრჩიოთ პირველი 20 მონაწილიდან 1 და გავუკეთოთ სიურპრიზი, ჩაკოცოთ და გავაბაზოთ. და დავიწყოთ.
ხარაშვილი. მაგრამ ჩა, ახლა მე დაურეკავ ვერონიკას და უკავშირდები და ჩავიმართ და წავედი დაურეში. გამარჯობა. ვიმყოფები ნავნეში, გდანის ფილიალში, ვეკლას ქუჩა ნომერ 6-ში. და როგორც შეგვიყვირდით, მოვედი მე აქ ვერონიკა მახარაშვილთან ერთად ჩვენს ინტერაქტივში გამარჯვებულ გოგოსთან. და ახლა ყველაზე საინტერესო იწყება. მე და ვერონიკა ავარჩევთ ლუქებს. მოდი ვერონიკა. გამარჯობა. ზათხარ? ზათხარ. დავიწყეთ. წავედით. სანამ ჩვენი სტუმარი იცლის და ვეძებთ ლუქს, მანამდე მინდა გავესაუბრო ნავნეს მარკეტინგის დეპარტამენტის უფროს ანი ნადირაშვილს. გამარჯობა. ანი, როგორ მოგწეს ჩვენი ექსპერიმენტი? პირველ რიგში ვიტყვი, რომ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენს მომხმარებლებს და მაყურებლებს, რომლებსაც ძალიან დიდი ხანი ჰქონდათ მოთხოვნა, რომ ქალბატონ დალის მათთვის შეერჩიათ სრულიად განსხვავებული სტილი, დაინახოთ საკუთარი თავი ისეთი თვალით, როგორიც აქამდე ჯერ არ უნახავთ, გვიხარია, რომ ამის საშუალება მოეცა დღეს თქვენი და ჩვენი ერთობლივი ჩართულობით. იმედი მაქვს, რომ დარწმუნებული ვარ უბრალოდ, რომ შედეგები იქნება ძალიან კარგი და ეს ყველაფერი ამით არ დამთავრდება და შემდეგ რუბრიკაშიც და შემდეგ გადაცემებშიც კიდევ ერთხელ ნახავთ არაერთ გახარებულ მაყურებელს. ძალიან მიხარია და მეც ძალიან მიხარია, რომ შემიძლია არაცნობად სახეს გაუწიო ასეთი კონსულტაცია და თქვენთვისაც ძალიან საინტერესო უნდა იყოს ჩვენო ერთგულო მაყურებლებო და ნავნეს მომხმარებლებო. ანი, რა სიახლეები გველის კიდევ ნავნეში? წინ მთელი ზაფხულია. როგორც ყოველთვის, ნავნე მომხმარებელს მუდმივად ანებივრებს სიახლეებით. 21 ივნისიდან მომხმარებელს დახვდება განახლებული კოლექცია ფეხსაცმლის, საზაფხულო ჩანთების, საცურაო კოსტუმების და ეგრეთ წოდებული შლოპენცების კოლექციაზე. აქ მოკლედ ყველაფერი იქნება იმისათვის, რომ შეიმოსოთ საზაფხულოდ და ძალიან ძალიან საინტერესო, მრავალფეროვანი და რასფერულა აუთლეტური ფასებით საინტერესო კოლექცია დაგხვდებათ. დიდი მადლობა ანის, ჩვენმა გამარჯვებულმა ვერონიკამ უკვე მოირგო სამოსი და რა თქმა უნდა საბოლოო შედეგებს სტუდიაში ვნახავთ. ასე რომ გელოდებით სურპრიზისთვის. მოკლედ ესეთი საინტერესო ამბები ხდებოდა ნავში. მოკლედ ძალიან, ხო, აი იცით რა არის ხანხავი ძახი, ხო, ესე დიდი შრომა. თა მითმეტე შენთვის უცნობ ადამიანს, რომ რაღაცა ეს ყველაფერი მოარგო და გახადა რაღაცა სვანაერი და განსაკუთრებული. მოკლედ საბოლოო შედეგი ვერონიკას თხოვთ სტუდიაში, თუ შეიძლება. მოგესა, ვაუ! დედა, დედა! გამარჯობებით ვერონიკას, კეთილი იყოს თქვენი ფეხი. გამარჯობა. ძალიან ლამაზად გამოიყურები. მადლობა დიდი. როგორი განწყობა გაქვთ? ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ არ მეჯერა რომ შეიძლება ისეთი რაღაც მოხდეს. ხშირ შემთხვევაში არის რომ არაცნობილ სახეებს გონიათ რომ აი ან ჩაწყობა ხდება რაღაც. არა, არ არის ესე ნამდვილად, იმიტომ რომ სულ შემთხვევითობის პრინციპით ამომარჩი ეს. ხო, მაგრამ იაქტიურე, საერთოდ ადამიანი როცა აქტიურობს და ჩართულია, აი და სხვათა შორის მე რომ შევამოწმე, ხო, ინტერაქტივ სურველები რომ ჩამოვყევი,
პირველი თუ არა მეორე იყავი თუ აი რაღაცა პირველივე ეს ძალიან მალე მოხდა მისი სურვილის დაფიქსირება ჩვენი ოჯახის Facebook-ის გვერდზე. თან როგორი იყო ხა ნახეთ მინდა რომ მოყვე ეს ამბავი რომ ხო ვიწერა მათ სახელდაგვარებს და არის ხო რაღაცა ისეთი სახელები რო აქვთ ხოლმე ხო ძი ლიკა რაღაცა რაღაცა აი ესეთი ისინი ცადე ზოგიერთთან დაკავშირება და არავინ უკან არ მქონია გამოხმაურება და აი ესე ვინც პირველი 20 ვინც ესე იგი მართლა ნამდვილი ხო არის ხოლმე რომ ბოტებიც ბევრია ესეთი ნამდვილი Facebook მომხმარებელს აი ესე ჩამოვყევი და ჩავყარეთ ეს სახელი და გვარები და ნუ ჩვენი ლამაზი კონტაქტი წარმოუდგენელი გეგონა ხო? დიახ, ეს ინფორმაცია ზოგადად გავიგე ჩემი მეგობრის საშუალებით, რომ დაიდო ეს ინფორმაცია, რომ გათამაშება იგეგმებოდა, ჩამიგდო ლინკი, რომ მოდი არ გინდა სცადე. იმიტომ რომ მე ახლახანს დავიკველი საკმაოდ ბევრი წონაში და ახალი სტილის ძიებაში ვარ. და ვიგლი, რომ ბედმა გამიღიმა. თუ საიდუმლო არ არის რამდენი კილოგრამი? 43 კილო დავიკელი. 43? რა შეიძლება? ანუ ერთი რუსკადა. რუსკადა უკლია. ის ესე იგი რა შეყო საქმე? ყოველთვის ყავი გამხდარი, მოხდა ისე რომ პანდემიის პერიოდში მეორე მშობიარობის შემდეგაც მოვიმატე წონაში. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს რომ როცა წონა გაქვს შეიძლება ლამაზად ჩაიცვა, მაგრამ ჩემ შემთხვევაში იყო რომ მე ჩავიკეტე, მე ჩემი ძველი თავი მომწონდა. და როგორც იქნა რომ დაუბრუნდი ძველ ფორმას და გავიხადე ის ტანსაცმელი რომელიც საშინლად არ მიხდებოდა, მალავდი ყველაფერს და თქვი რომ ეს ყო არასწორი ჩემი მხრიდან, მაგრამ ახლა რადგან უკვე დაუბრუნდი ძველ ვერონიკას, ჩემმა მეგობარმა იზრუნა ჩემზე და სახელდაგვარი თქვი გაუხარდება. ჩემ საუკეთესო მეგობარს ქრისტინე ბერძენიშვილს ვუხდი უდიდეს მადლობას. მადლობა ქრისტინე. ქრისტინე დიდი მადლობა რომ ეს ხარ არ შეგო. მე ფირამე ეწოდე ნახე საერთოდ ცნობადობა ესე კი არ მოდის ჩაკეტილობაში. უნდა იაქტიურო. მე ისე ვაქტიურობდი ხო ხედავ? ეს შეგვიძლია. ვერონიკას და დალი. ეხლა მინდა გითხრათ, რომ მე გავესაუბრე ვერონიკას, ყავს მეუღლე და ორი ულამაზესი შვილი. ხო და თან ვიცი, რომ რაღაც ევროპაში მიდიmodi ხართ, ხო? დიახ. გერმანიასა საქართველოს შორის ცხოვრობთ მე და ჩემი მეუღლე და ბავშვები. ეხლა უკვე იქით ვიკიდებთ ფეხს ჩვენც მე და ბავშვები და ორი კვირა ჩამოედი და კარგი საჩუქარიც გამომივიდა. ფეხბედნია. გერმანია ორი ახსენე მე ისე ვიქავარ ფეხბურთზე, ხო? აი ესეთი ლამაზი ვერონიკა, ესეთი ორი შვილის დედა და თან კიდე ესეთი განათლება გაქვს. სოციალურ მეცნიერებს ხარისხი მაქვს, თუმცა არ მისწავლე არ მიმუშავია ამ განხრით სამწუხაროდ და გადავინაცვლე ლოჯისტიკას. ლოჯისტიკას უმართავდი წლები. უბრალოდ ახლა გერმანიაში რო გადავედით, უკვე უფრო გერმანული ენით და იტალიური ენის შესწავლით ვარ დაინტერესებული. დალის წყალობით შეიძლება მოდელიც გახდე ისე კარ ფორმაში. აი ძალიან დიდი მადლობა. და საერთოდ არ ეტყობა რომ 43 კილო დაიკლო. აი მართლა ჩემთვის იყო რომ მითხრა 43 კილო დავიკელიო. აი ესეთი ის და მე მართლა გაოცება. ძალიან იყავი. აუცილებლად გაჩვენებთ ეთერის შემდეგ. კი, ძალიან ვიყავი მომატებული და ჩემზე სამწუხაროდ იმოქმედა ასევე ხალხის აზრმაც, რაც არასწორია კიდევ ერთხელ მეორე. კი. უბრალოდ ბევრს რომ ყავდი მინიატურული ვახსოვდი ყველას და შემდეგ დამინახეს წონით, სულას გამარჯობის ნაცვლად მესმოდა თუ როგორ გავსუქთ. აი აი აი. ამან ძალიან იმოქმედა ჩემზე. ძალიან მეუღლე რას გეუბნებოდა? მეუღლეს ცხოვრებაში არ უთქვამს ჩემს წონაზე აქცენტი არც არ გაუკეთებია არასდროს. ის არის ჩემი აი პირველი გულშემატკივარი დღესაც მე რომ აქ ვარ ერთ-ერთი მისი დამსახურება, იმიტომ რომ დამირეკეს შემეშინდა რა თქმა უნდა, რომ ტელევიზორში უნდა გამოჩდე ამხელა აუდიტორიის წინაშე და მან მითხრა რომ არა ძალიან მაგარია, მიდი. ძალიან გულშემატკივრობს. თქვენი სახელი და გვარი? მიხეილ ცერცაძე. მოგითხრა მიხეილ ცერცაძეს, მადლობა რომ ჩვენთან არის, ეს არაჩვეულებრივი ძალიან ლამაზი გოგო. ნამდვილად ახლა შენი შვილებიც ალბათ ეგრეკრანებს და მარტო ეს არა, ახლა მე მინდა, წამოდი ვერონიკა. აბა, აბა, როგორ მაინტერესებს, თუ ფაქტია რომ ეს ლუქი ძალიან უხდება. ძალიან, ძალიან ელეგანტურია ჩვენი ვერონიკა ამ ლუქში, მაგრამ მე მინდა
ესეთი რო ავემ თლიანად დავასრულოთ ლუკი, აი ამ ლუკზე მითმეტე ზაფხულში, აი ესეთი ტილოს პიჯაკი და ესეთი აბრეშუმის შარვალი ერთად. Მე მაგალითად აცვიათ ამ ძალამაზი ფერის ესეთი სანდლები და მინდა რომ იცი როგორი ესეთი რო გახდეს. აი ამას მაგალითად აი ესეთი ჩანთა ძალიან მოხდებოდა ქუჩაში, ესეთი ქუჩის სტილი, იმიტომ რომ საერთოდ ჭილოფის რაღაცები ზაფხულში ყველაფერზე მოწონს. და მე მინდა ახლა რომ ჩაიცვა მეორე ლუკი და შემოხვიდე და ვაჩვენოთ კიდე როგორი ხარ კაბაში და აი რო დაკლებული როგორი ლამაზი ფორმები აქვს ჩვენს. ერთი სტილი გვაქვს ვერონიკას სტაფონებით. აბა ვერონიკა დროებით, დროებით. დროებით. დალი შერეები მოგვიტანე. ჩვენ კიდე როგორც ყოველთვის ნავნეს ყოველ პარასკევს აქვს განახლება და არის რა თქმა უნდა საზაფხულო კოლექცია ისევ განახლდა. არის ულამაზესი, ლამაზი, ძალიან კარგი და საჭირო ისეთი კაბები, რომლებიც აი მოდი ესეთი დაგათვალიერებინოთ. ნახეთ როგორი კომბინეზონი აბრეშუმის. შენი ზომა. ულამაზესი, აი ძალიან მაგარი კომბინეზონია. ნახეთ, აი გიჟდები აი ესე ჩვეულებრივ სარაფნებზე. აი ესეთი ყავისფერი მაქვს მე ნავნესი. აი ხო გითხარი, შენი ზომა. აი ნახეთ როგორი არის, აი ცისფერი, თავგიჟდები ცისფერ ფერზე ზაფხულში. ციფერი ჩვეულებრივი ბრეტელებიანი სარაფანი, რომელიც შეგიძლია გახადო უცებ ჩაიცვა კეტებზე და იარო ჩვეულებრივად ქალაქში და ამ დროს ჩაიცვა ქუსლები და ლამაზი შარფი შემოიხვი და გახდება საღამოს ლუკი. კიდე საღამოს ისეთი ისინი შევარჩიე, კიდე ესეთი ძალამაზი. ეს ძალამაზი კაბა. აი ესეც სხვათა შორის ორივე დღეც და საღამოსაც შეიძლება ჩაიცვა. ეს ნანიკოს შეუნახოთ. ხო. და აი ესეთი ესეთი ფერადი, როცა მიდიხართ კლუბში, საღამოს აი ისვენებ ზვარზე და ხართ საღამოს კლუბში, ნახეთ ესეთი ექსტრა მინი კაბები, ნუ ძალამაზია. ექსტრა მინი თქვენი სხეულის ყველანაირი ღირსშესანიშნაობები დეტალი, კი ბატონო. ასეთივე ნატურალური ფერის ეს ძალიან მოხდება რუჩს მითუმეტეს. და ნუ შავი ესეთი პატარა კაბა ყოველთვის საჭიროა ზამთარ ზაფხულს, აი ესეთი ეს ლამაზი აბრეშუმის, ნახეთ რა ლამაზი ესეთი კაბა. ეს ლამაზია, კი. კი ბატონო, ეხლა მინდა გაჩვენოთ კიდე ესეთი ტილოს კაბა ხალათი, კიდე ესეთი საფარი სტილის. შეხედეთ რა ლამაზია ესეთი ქამრით. ძალიან ლამაზია, ნამდვილად. ძალიან გრილი და ყოველდღიური და ასეთივე კოტონის შარვალი, შეხედეთ რა ლამაზია. ძალიან. აი ძალიან მიყვარს ესეთი ნატურალური ფერი, თან მითუმეტეს ძალიან აქტიურია ნატურალური ფერები. ეს ნატურალური ფერი რატო ქვია? აა, იმიტომ რომ არის თითქმის კანის ფერი და კანი და არის ჩვენი ნატურალური. აა, გავიგე. ესეთი ბეჟი ჩვენ რო ვეძახით ამ ფერს, იმიტომ რომ ყველა ფერი არის ამ მასთან კარგი, იმიტომ რომ როგორც კი რამე ფერსთან ჩაიცმევ, უკვე ხდება რაღაცა გასაკუთრებული ფერი ეს ბეჟი. იმიტომ ძალიან მიყვარს ასეთი ყვითელთან, ნახეთ ყვითელი და ბეჟის კომბინაცია. ლამაზია. ეს რა არის? ეს მე არ შემომიტანია, ეს რა საიდან გაჩნდა? ეს ჩემო დალი, ეს შემომიტანე მე. დავიღალე უკვე ბრეტელებიანი სარაფანი, ეს ყვიალა კაბა, მოკლე უკვე დავიღალე. მოდი, მე მოვიტანე, მე და უნდა შაჰვიცვა ახლა და მოვიდე ისე. მე რასაყარი. მეგობრებო, ნუ აი ითმინა და ბოლოს თვითონ შემოგვტენა თავს. არა, ხო გეუბნები, გვეჯიბრება, სულ უნდა რომ გააკეთოს დეფილე. სულ უნდა რომ შენ ჩააცო და შენ არაცმევ დალი. აბა, გარდა ამისა, გვაქვს ძალიან კარგი ისევ განახლება ესეთი ჭილოფის ჩანთების ყოველდღიურიც. და მინდა გაჩვენოთ ესეთი საღამოს ძალიან ლამაზი ჩანთა, შეხედეთ. ნახეთ რა ლამაზია. ხოწრილ ჯაჭვზე ძალიან. აი ჩვეულებრივად შეგიძლიათ ყველა ფერის იმაზე, იმიტომ რომ ნახეთ როგორი ფერებია, რომ შეიძლება რომ წავიდეს შავზეც, ნახეთ აი ესეთ ნატურალურ ფერზე და ფერადზეც. აი ესეთი ლამაზი ჩანთა, აი ეს მომწოს კიდე. ხო, ეს ლაჩი. ლაჩი ჭილოფის, იმიტომ რომ ნუ აი არ ვიცი, შავზე გაიკეთე თეთრზე, თეთრზე ჩაიცვი, ფერადზე ჩაიცვით, ნახეთ რა ლამაზია.
აი ძალიან მიყვარს ესეთი ისინი, რა ქვია, ჩანთები, რასაც ქვია კლაჩ. ოე, მე ლამაზია. ძალიან ლამაზია. ახლა კიდე მინდა გაჩვენოთ, ხო? აი რა მოწოს. ვერონიკა. მაი მე შემოვიდა ჯაჯო, ნახეთ რა ლამაზია. ძალიან ლამაზია. ეს ჭილოფის თან ძალიან ესეთი, როგორ გითხრათ, ტრენდული ფორმა, ვაიმე რას გიზა. დედა ჯაჯო. აი. გამოეწყო. შეხედე. გამოეწყო. როგორ იქნა? ჭილოფის კლაჩი დაიჭირე რა. ა? ჭილოფის კლაჩი დაიჭირე. კი, აუ ეს ფერი. ვაიმე ვერონიკაც მოვიდა, ვერონიკაც მოდი ჩემოს ლამაზო. დედა ვერონიკა რასასწაული კაბა გაცვია. და ამან უნდა თქვას რომ დაფიქელი 43 კილო. ვერონიკა, ჩემი კომპლიმენტები მიიღე, ძალიან გიხდება ეს კაბა და საოცარ ფორმაში ხარ. გაიარეთ დაგვანახე კიდე. დედა მოდი ის არაფია, ამასთან მაგალითად დავიჭერი ამას. Браво, Дали, Вероника, браво. Нахет раламазия ეს კლაჩი, აი ეს კაბა და ეს კაბა შეგვიძლია როგორც ახლა წაღან თქვით, ესეთი თვალნაჩინი მყავს ესეთი მოდელი ახლა ვერონიკას. ამ კაბას და მაგალითად ყოველდღიურად თუნდა ჩავაცმევ ამ კედებს. და დავაჭერინებ სხვა ჩანთას, აი მაგალითად ამ ჩანთას. ხო. ნახე, გადაიკიდე. და უკვე სუსხვა სტილია. და აბსოლუტურად სუსხვანაირი, აი ესეთი ახლა არ ვაწვალებ, უბრალოდ არ ჩავაცხებ, აი ესე კედებით და აი ამ შარბლით, ძალიან ლამაზი, ასეთი მოდელი ყავს. ბრავო. უღმესთანაა. ბრავო, იმიტომ რომ ნამდვილად ფანტასტიკურად გამოიყურები შენს და ამ კაბაზე გამიჭი. გამოდი დავჭდეთ ახლა და მინდა ხო რა ერთ რაღაცას დავამატებ, რომ ძალიან ბევრი ისე საზაფხულო ფეხსაცმელების განახლება ნავნეში და მინდა რომ ნახოთ აი ესეთი კარგი ძალიან კომფორტული ესეთი ქოშები, აი ნახეთ ესეთი ქუსლებზეც, ნახეთ ჩაულებრივი ესეთი თასმებიანი ქოშები. და რა თქმა უნდა, არის ესეთი სანდლებიც, ნახეთ როგორი საყვარელი და აი ეს ჭილოფის ჩანთების აი უამრავი არჩევანი, ასე რომ შედით ეშოპინგეთ ნავნეში. წამოდი ახლა მე კიდე რაღაცა კითხვები მაქვს შენთვის. ბრავო, ბრავო. სხვათა შორის ეს ჩემი ფეხსაცმელის ნავნედან არის, ეს შარვალიც, ეს პერანი. ფეხსაცმელი კი, მაგრამ ის ბროშები რო უკეთია, ეს რა უნდა ჯაჯანიძეებია. Ну, რა თქმა უნდა, ჯაჯანიძე. ან შენს ნავნე გაცვია თავიდან ბოლომდე. თავიდან ბოლომდე და აი ცარაფნება ისე გამაგიჟეს, რომ მოვიტანე ჩემი გარდერობიდან. თვითონ ის რუნას შოპინგ ვით ჯაჯანიძე. მე თვითონ ჩამოვკიდე, ახლა ჩამოვთვის. კი ბატონო. ერთი კითხვა მაქვს ვერონიკასთან. ძალიან საინტერესოა, როცა ადამიანი იკლებს, აი რაღაცეები უჩდებათ, ჩამოეკიდებათ კანი, როგორ შეინარჩუნე და ესეთი შეკრული რო ხარ? იცით, დავიწყე სირბილი, უფრო სწორად სტრაფი სიარული. განსაკუთრებით ფეხების არასე შევნერვიულობდი, რომ წონის კლებასთან ერთად არ ჩამოსწრილიყო კანი. ფაქტია, რომ შედეგი გამოიღო, ოღონდ დღეში სადღაც 2 საათი დავრბოდი პარკში, არც დარბაზებში დავდიოდი არსად, დავიწყე სწორი კვება. სტორკობა თქვა ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ადრე მონოდიეტებით დავიკლებდი, ორ მაქს ვიმატებდი. წელწადი და ორი თვე არ დამირღვევია. კეთილს ინდისერად ვასრულებ, ვარ ბედნიერი. მიხარია ცხოვრება. თავს გძნობ სადღაც 24-25 წლის გოგოც და გაიცანი ნავნე, გაიცანი დალი და მოკლედ ჩემ ცხოვრებაში ხო აი ერთ-ერთი საუკეთესო მომენტი რაც არის რომ ქალბატონი დალი გამოჩნდა ჩემ ცხოვრებაში, მის ჩევებს აუცილებლად გავითვალისწინებ, იმიტომ რომ ეხლა ვარ ჩემი ახალი სტილის ძიებაში. დასრულდა ჩემი შავების ხანა, სუ შავი ტანსაცმელი მეცო მეყოლებს, რომ ეხლაც მიყვარს შავი ფერი, თუმცა ეხლა უფრო პასტელურ ფერებზე გადავედი და ეს ორი ლუკი რაც ქალბატონმა დალიმ შემირჩია, არის ულამაზესი და ერთს მიმაქვს როდის ჩავიცმევ სადმე. მოკლედ, არ ვიცი, დალი, მე მინდა გითხრა ის, რომ დიდი მადლობა ესეთი ფანტასტიკური სტუმრისთვის და მადლობა მინდა გითხრა იმისთვისაც, რომ ეს შენი რუბრიკა რაღაცნაირად სახალხო გახადე. და მე მომწონს ძალიან, რომ რაღაც პერიოდულობით არაჩვეულებრივი ჩვენი მაყურებლები, ეს ადამიანები, რომლებიც უყურებენ ჩვენ გადაცემას, რომლებსაც მოწონთ დალის ეს რუბრიკა, ეკნებათ შესაძლებლობა, რომ ამ რუბრიკაში მიიღონ მონაწილეობა და გახდნენ გმირები ამ რუბრიკის. დიდი მადლობა შენ ამისთვის.
ჩემთვის ჩემო დაიკო. კი და ზუსტად ეს მქონდა, აი ზუსტად აი დამასწარიო რომ იყვიან ჩემი რომ მინდა რომ ეს რუბრიკა და საერთოდ ჩვენი ოჯახი და საერთოდ იმედის ტელევიზია არის სახალხო. და ამიტომ არ შეიძლება სხვანაირად რო იყოს და ჩვენ არ ვართ მიკორძებულები არასდროს, არც ტელევიზია და არც ჩვენი გადაცემა. Да, на митუმეტეს ნავნე არის მომხმარებელზე ორიენტირებული კომპანია და ძალიან დიდი ბედნიერება ამ კომპანიასთან მუშაობა მართლა, იმიტომ რომ მართლა საოცარ საშუალებას მაძლევენ, რომ აი ესეთი ბრავალფეროვნება შემოვიტანოთ ჩვენს კონტენტი შექმნათ. გადაცემაშიც და საერთოდ ადამიანების ცხოვრებაში, იმიტომ რომ ძალიან გჭირდება გვიჭირს თუ არ გვიჭირს სტილის მოძებნა, ყოველთვის ძალიან კარგია რაღაცის ინსპირაცია, როცა მეც ჩემთვისაც ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს, როცა ვარ ინსპირირებული რაღაცა ცნობილი, რაღაცა სტილისტის ან ცნობილი ისეთი ადამიანის, რომელიც მე მომწონს იმისი ჩაცმულობის შეხედვა და აღ მითუმეტეს, როცა აი ესეთ ასეთ ინტერაქტივში, ესეთი ჩვენი მაყურებელი მოხდება და აი ესე გაულამაზებთ დღეს და მითუმეტეს და კომპანია ნავნე ამის საშუალებას გვაძლევს, აი მეც მადლობა იმეც ნავნეს ჩვენ ოჯახს და მოკლედ, ყველას დიდი მადლობა. ერთი იდეა გამიგდა. ნამდვილში ჩავწეროთ ერთი გადაცემა. კი, რა თქმა უნდა, ყველა ფერი, აი გავილაღებთ. ნაირ-ნაირი ჩასაცმელები, სიხარ თან თავარი. მისაწვდომი ფასები, აი ხელმისაწვდომია და საოცარ ბრენდებს ხვდები, იმიტომ რომ მე პირადად ნამდვილში რო შოპინგობ ხოლმე, ისეთი ფანტასტიკური ბრენდები მაქვს შეძენილი, ისეთ ხელმისაწვდომ ფასად, რომ აი ძალიან ბედნიერი ვარ. მოკლედ, დღეს ესეთი ფანტასტიკური გადაცემა გამოგვივიდა. დიდი მადლობა ჩვენს ძალიან ლამაზ გმირს და დალის, რა თქმა უნდა. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, 5-ადე ჩვენი ბიჭები ეთამაშებიან ჩეხეთს, კი ბატონო და მთელი საქართველო ერთ მუშტად დიდი სიამაყით ველოდებით ამ დღეს. მე ვარ დარწმუნებული, რომ როგორც აი ესე მთელი ევროპა ჩვენს ნაკრებს ალაპარაკობს, დღეს კიდე უფრო მეტად ალაპარაკდება მთელი მსოფლიოც. მე გეტყვით იმას, რომ ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ გელოდებათ ნიკოლოზ წულუკიძის კულინარიული დუელი. გამანებო სამკაცმა თავი თუ შეიძლება ერთი წამით და რა თქმა უნდა 5-ადზე ყველა ერთად ნანიკო ძიმა მიყარხართ აბა თქვენი ძით. ხოლამდე გემშვიდობებით მეგობრებო. გემშვიდობებით. და წარმატებები ჩვენს გულს. ნახავდის.